ეს რა არის? Am sastavul exist ce sa heba, ar fi ce odin am de... Au, ragza! Ერთად გავიარე 13-14000 სადღაც. ვაუ, ერთ წელიწადში. აი, საკაიფო დადი ხუჭი, ანუ ყოველდღიურად ხმარობ რა. კი. ყოველდღიურ საქმეებზე 3-ით დავდივარ, ზამთარში 3-ით დავდივარ. აა, წვიმა ქარი ყველაფერი. 3-ით დავდივარ. სათვიმარ დააძრობ შენი იმიდან, რა ქვია, არა, სველდები, მშრალდები. პროსტა ეს კუდი არ ხონდა და დაუყენე, იმიტომ რომ როცა იმაში დადიხარ მთელი ტალახი ზურგზე გაქვს. ხო. აი ვიზუალურად მეც არ მომწონს, სიმართლე გითხრა, მაგრამ ნუ საქმეს აკეთებს რა. საქმეს ნამდვილად აკეთებს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში გასული ხარ რა. მარტო საკატაო დროსა არის, ყენემ და დაუშვა სტუმრად მიდიხარ ხო მოტოციკლით. ხო. მაგ შემთხვევაში არ მნიშვნელობა ის ტალახი გესხება თუ არა. ზან. ან სამსახურში, ან რავი 1000 ადგილას დადის ხალხი, სადაც ტალახი არ უნდა ქონდეს მისხმული ნამდვილად. სკუტერი გიცდია? არა. არ წაპირებ როგორც მიხვდი. აი რაღაც გიზღებას. გარკვეული ინტერესი მაქვს, აი მინდათ შეიძლება ითქვას სპორტული, რომ აი გამოვცადო. ხო. როგორი და დაბალსიჩქარეზე მანევრებისთვის, აი როგორი იქნება ესეთი რაღაც, თორე ქუჩაში სამოძრაოდ, რავი, არ მხიბლავს სიმართლე გითხრა. არის აი სუპერიაფი შესანახი, უფასოდ დადიხარ. ეს რამდენს გიწევს 100 კილომეტრზე? იმის გათვალისწინებით მე როგორც დავდივარ, სადღაც 5 ლიტრამდე. ოკეი. მაგრამ ცოტა მშვიდად თუ ივლი, დაწვავს ალბათ 4 ნახევარს და კიდე უფრო ნაკლებს. ხო. ჩემი სკუტერი წვავს დაახლოებით 3-3 ნახევარს, ანუ მაგ ზღვაში არის სულ, მაღაზეზევით არ წავსულა ქვევითაც და ჟეი 3-200-ზე, 3-300-ზე ქვევით ვერასდროს ვერ ჩამოვედი. 175 კუბი არის. თან მოტორო ქყავს, ხო ხდები ის შესადარისი სუ გაქრა, გადაჭიკი, გადმოჭიკი და ის ძალიან დატანჯული მყავს რა, ბოლომდე გახსნილი და 3 ნახევარს წვავს, წარმოიდგინე ის და ეს არ ვიცი აი რამდენი კილომეტრი გავიარე, ცავსე მქონდა ბოლომდე ბაკი. გუშინ გავავსე და დავაყენე. და აი რომ მოურჩი ყველაფერს და გავავსე, რაღაც ალბათ მაქსიმუმ 1 კილომეტრი გავიარე დავაყენე და ეხა 1 კუბი გზევა რა. ეხლა არაფასებს იმ ფაქტს რომ დაუშვათ ახალი ნაწილი იყენია, ან თუნდაც მეორადი, მაგრამ ორიგინალი. აი რომ ვინც ვერ ხდება, მაგიტომ მაგას ვერ აფასებს, რომ ვინც ხდება, მე სიმართლე გითხრა, აი ძალიან ჩინურად რო გადატკიცინებული არის და ყველაფერი აფტერმარკეტი რო აყენია, აი 10-დან სხვა შემთხვევაში დამტრეულია ხო. და ინტრადა ტიპმა მერე შეაპიწკინა რაღაცებით რა. თუ ძალიან, მაგრამ ის აფტერმარკეტებში სხვა არის ძალიან კაი ბრენდები და პირიქით რაღაც ორიგინალზე უფრო ძვირიძვირს ხოლმე რა. ეგეთი თუ არ არის, დიდი ალბათობით დაინტრა და იაფა შეკეთდა. კიდე არის ხოლმე რომ აი მოტოს როგორც წესი, აი ძალიან ხშირად ხდება რომ თუ გაუმართლა ტიპს მოტოციკლის და ბევრი კარგი ძვირიანი აფტერმარკეტ ნაწილი ჩამოყვება ხოლმე რა. კაი ფასად იყიდის, ისე რომ თითქოს არ უნდა კონდეს ეგენი, მაგრამ აი რამდენჯერ ყოფილა რომ ერთი 1000-1500 დოლარის ეგეთი ნაწილები ჩამოყოლია ხოლმე რა. და ეგ ძალიან კაი არის. მაგას მივესალმები. რატომაც არა. თუმცა მაინც ეგეც ძალიან ბევრ შეკითხვას აჩენს, რომ აი რა, რატო მოხდა ეგრე, რომ ამ სტოკი რაღაცები არ აყენე. აი არის რამე ისეთი, რასაც აი ვერიტან და გული გერევა და ერთი სული გაქვს, რომ მოიშორო. ამ მოტოციკლში? აი კონკრეტულად ამ CB500-ზე. თუ ერთი საჭის კუთხე რო ცოტა უფრო შემოწეული იყოს, უკეთეს მოსახერხებელი იქნებოდა რა. კარგად მოკიდებდი ხელს. რამდენი ტრაქტორს ვიდი თუ გიცდია, თუ დაგიტესტავს? 185 აჩვენა სპიდომეტრზე და კი 5-10 მილი აქვს ხოლმე სხვაობა რა. ყველას ამასაც ვაფშე ყველას. იმით რომ გაზო. რა საჩვენა ეგ იყო 185. ელექტრობა არაფერი არ აქვს, ხო? რა, არაფერი გასაოც არის, ერთადერთი ABS-ი აქვს. ო, ABS-ი ძალიან კაი არის, რატომ შენიერი გადადის არის რა. არა, ჩვეულებრივია იმ კუთხით, რომ შეცდომა რა დაუში შეიძლება ითქვას გახვედრებს რა. დაუშვათ, როდესაც სწავლობ ჯერ და ითვისებ, ხო? რამდენი მუხრუჭი უნდა მისცე, როგორ უნდა მისცე. სხვა შემთხვევაში რომ მოგიცურდებოდა, ეს უბრალოდ გაგრძნობინებს, რომ აი იმაზე მეტიან და ცოტა არასწორი მოგივიდა. მეორეს მხრივ, აი რასაც გზაში ვამბობდი, თუ მოსახვევში მოგივიდა ეგეთი შეცდომა, ეს ხო ჭკვიანი არ არის KTM-ს
ჯერ კიდე როდიდან აქვს, ანუ გადაწოლის კუთხე ზომავს, ხო, კი. და იმის მიხედვით ხდება, რომ თუ გადაწოლილი ხარ, ეს ABS-მა რა რამდენად ხისტად იმუშაოს. და აქ აი თუ ამან ABS-ი ჩაგირთო მოხველში, შეიძლება ეგრევე გაფორთხიალოს. ნუ მაგიტო არის, რომ ABS-ები ან ტრეკისთვის თუ გინდა რაღაცა გამოსათიში აქვს რა და უბრალოდ გამოვიდეთ. და აი ყოველდღიურობაში ეს გროსერი შოპინგი და რაღაც ხოხები ანუ 1000 რაღაცაზე დადიხარ აი ხო და სკუტერზე ძალიან მარტივი არ შემოიგდებ წინასაც გინდა და დამთავრდა და აქ ჩანთის მეტი სხვა გზა არ არის რა ეგეთ რაღაცებში თუ ხმარო ანუ შემთთვის აი მოტოთი მაგალითად ეგეთ რაღაცებზე ეხლა რომ რაღაც ხონდე სადმე წასაღები ეგრევე ტელეფონშივე ვეუბნები ვინმეს რომ მოტოთი ვარ და ვერ გამოვა რა ხმარო ეგეთ რაღაცებში კი კაცო როგორ არა საშუალო ჩანთითაც დავდივარ და თუ რაღაც დიდია წასაღები ან მონიტორები და ეგეთებიც სამიგებდი აუ მონიტორები აი აკეთობისას რომ მოდიოდი ცოტა უკვე რომ დავიღალე რა აი რო გითხარი სადღაც აუფრინდი და რული ცოტა წაიღოთ ხო აი მა უკვე როგორ ვიყავი იცი რომ აი რო თვითონ რო ვცდილობ რომ სიამოვნება მიიღო მაგრამ ეგ სენსორი რო უკვე აი რო გასაწმენდი რო ხო რა დაბლაგდა რა და აი გაიბლარა და რაღაც ეგრე ვიყავი რა და სხვათა შორის დაკვირვები ვარ და მალე მემართება ხოლმე სხვებთან შედარებით ეგ რა. ეხა შენ რომ ამბობდი რომ რო რამე იყოს კიდე წავიდოდი სადმეო, მე ეხა ვეღარ წავიდოდი ვერსად. ეხა მით უმეტეს რომ გავჩერდი და აი ეხა უკვე სახლის გარდან აღდად ვერსად ვეღარ წავა. მე დავისვენე ხო. ჭამდი, кайსა кайფოთ და მე სიამოვნებ. აა ოკეი. მეორე სუნთქვა გაგეხსნებოდა და წავიდოდი. შეიძლება დადიხარ ისე დიდი გზაზე? რო თქვა რომ მაინც და მაინც ხშირად არა. მაგრამ ვცდილობ, რომ როგორც კი საშუალება არის, გავიდე რა. ქალაქარი. საღამოს ცოტა მანქანები არის და ვიკატავს რაღაცა, ეგ გდაგვინთავ, გაგვითავდა. ალამაზია! ბიჭო, ალამაზია! აი, ეს არის საქართველო. რა кайია! მომცემი იყო საერთოდ მოტორობი კიდე. ბავშვობიდან ოცნებობდი მოტოციკლზე, მაგრამ ესეთი რეალური რყეობის და გადადების პერიოდი მქონდა, რომ აუ მაიცარა, აი კენჭზე, აი ლეწეი და რაღაც ეგეთი მითები რო არსებობს. აი ეს კორონა რო დაიწყო და აუ იმით არ წახვიდე და აუ იხარ შეიძლება და აუ ნიღაბი და აუ ის და ეს კონტენტაც და ვიყიდე მოტოციკლი. როგორც მათ შორის ტრანსპორტი. ხო. და რეალურად ხო რა შენთვის ანუ პირველ რიგში ტრანსპორტი არის და თან გართობა ტრანსპორტი და უზომო სიამოვნების ალბათ ყველა ეგრეა რა ერთ გასვლაზე ეხა აქ გადავრჩის რო გაიფიქრე ხო რა ეჩვევი რა მაგასაც და ეგრე დრამატულადაც ვიღარც აღიქვალ მაგას მარტო მე არ ვამბობ შენი ასე ვთქვათ გამოცდილება და რამდენად კარგად ატარებ დამოკიდებულია იმაზე რამდენად არ მიდიხარ სულელურ რისკებზე. ანუ რისკებზე, ანუ მოტოციკლი იმიტომ ყავს, რომ რისკი გევასება, ხო, რეალურად. მაგრამ სულელურ რისკებზე მიდიხარ თუ არა, ეგ მეტყველებს რამდენად ხარ გამოცდილი და კარგი, ასე ვთქვათ, რაიდერი და როდესაც მაგალითად ავიღოთ მოსახვევი ხა, ხო? პირობითაც ჩვენ თავს რო უწესებ რაღაც სხვას, რომ აი ამ ზოლის იქით არ უნდა გავიდე რა და მანდრო რისკავ. როდესაც მანქანა არ არის, ხედავ წინ რა ხდება, ეგ დასაშვები რისკია და კონტროლირებადი რისკია, მაგრამ როდესაც მოსახვევში ვერ ხედავ იქ რა მოდის, როგორი გზა, ასე შემდეგ, მან არ უნდა გარის, აი ეგ არის სხვაობა რეალურად. და იმას შორის ხო? კი ბატონო, აი ეგ თემაა რა. და უფრო უკეთ შემოვიდეს თეორიული ბაზისი ამ ყველაფრის ჩვენთან, იმიტომ რომ ზოგადად ხო ეგრია. თეორია, ჩვენ მე როგორც ხდები, არ გულისხმობ გამოსასრულებარივი თეორია. შენ გულისხმობ რო დადიხარინ თეორიას, ან მოტო როგორ დარასრულდა. ხო, როგორ რანაირად ეს ყველაფერი რო კარგად იყოს განმარტებული და ახსნილი, ძალიან სასარგებლო იქნებოდა, იმიტომ რომ ნაკლებად არის სამწუხარო ჩვენთან მსგავსი ინფორმაციის მიღების საშუალება და ცოდნის რა. ну сейчас стартунებული ვარ რომ ჩააბარე და აიღე მარშრუტის მოწმობა და არების სწავლა მე დაიწყე ხო ბუნებრივია არა
Ra. Ger dauiçqes tsavla. Sinamduleshi sheidzleba itqvas imaze upro meti visstavlebit rem kholod martvis moçmobistvis ito saciro da ro avige martvis moçmoba merets kargakhani gavagzele skolashi siaro. Sai rogorc agnishne visurvebdi ro upro teoriuli bazisi qopiliqo meti am qolaps ra. Dan beuri sasargeblo ragats visstavle. Ho, mara ragats sheteli ro gastavlon, kho ra. Beuri ragats shortkatebi ra. Beuri ragats ფიქრობ რომ დამაკლდა და შეიძლებოდა ბარემ ვინმე ეთქვა და ხო რა შეიძლება იგივე მაგალითად ქუჩაში სიარულს რო ვთქვათ არა ვინ გასწავლის არ მე არ ვარ ყოველ შემთხვევაში საქმის კურსში რომ აი ქუჩაში უნდა ატარო მაგას გასწავლო ფათაშორის ბევრს საინტერესებს ხოლმე აი ეს კურსები ვითრო როგორც გაკვეთილს იღებ აი დახურულ სივრცეში ჩაკეტილ სივრცეში ეგრე რო ტრენერი გამოყვეს და მაგასთან ერთად იარო რა ერთი კაი სკოლა გას ჩემს გული გაასწორებდა აქ რა აი აი სიამონებით ვივლიდი ზუსტად ზუსტად დაჟე იმას ფიქრობ ხო არ ჩავიდე გავიარო და ჩამოვიდე თქო დაწვრილი გაქვს მაგის ბიუჯეტი რა იქნება არა მაგრამ იდეის ზონეზე გაჭდა რომ აი კაი ტური იქნება ძალიან ჩემპიონის გული გავიარო და ჩამოვიდე просто იქ ხო მოტოს გინდა რა. რა თქმა უნდა, არ ვიცი პირობები. მოტორო მოახვედრო იქ ხო. ფირაობით შეიძლება თავის მოტოს გაძლევენ, არ ვიცი, ჯერ. ხო. იდეის დონეზე გაჭი. ძალიან кай გამოსtildeება იქნება ჩემს გული, просто რო წაფიდე მართლა, რამდენი უზეშტაეს. რამდენი ხნიანი არის? თქვა რამდენი ხანი მოგიწევს რომ იქ გაჩერდე? აუ, არ ვიცი, მაგრამ ეხა ერთი თვე არ მგონი. ხო, აი სპრინტივით რო ორი კვირის განმავლობაში მაგარი ჩაჭრა იყოს. ჩახვიდე. მოტოტურიზმი. ხო, რა, მოტოტურიზმი კი. ხო, თურქეთში ხო თმის გადასანერგად ჩადიან და აქ ფადიხარ, მოტოსტარებას წავალო. თმის გადასანერგად. უნარებს გადმოინერგა, მოდიხარ რა. ძალიან მაგარი იქნებოდა, თან ანუ წარმოიდგინე დილეთი ღვიძებ. იქვე ძალიან ახლოს სასტუმრო საუზმის მერე ავტომატურად ეგრევე ეს დრილები და ყველაფერი რომ იმეცადინო სადღაც შუა დღეს ამთავრებ იმიტომ რომ მეც ფიზიკურად ვერ გაკაჩავ რა და შუა დღის მერე თან ტურიზმი და დათვალიერება ყველაფრის და საღამოს დასვენება რომ დილით ისე აუფ ძალიან кай კამფეტ ძალიან კარგი ის აზრი იმისი სამწუხაროდ ამერიკაში ხო აი სადმე ევროპაში შეიძლება ისე რა ერთი ამერიკაში ფილიალია ხო ისე ჩადგმული აი ძალიან საინტერესო არის რაღაცა მსგავსი არ გამოურიცხავ რომ იყოს სრულიად შესაძლებელი არის რომ რამე მსგავსი იყოს ახეთაც რა ეგ თუ არა სხვა სკოლა მაინც იქნება აი გამორიცხვა პროსტა მაგას რეპუტაცია ძალიან კარგი აქვს და ბევრი მხრიდან ხსმენია და გული მიგიწევს და მარკეტინგი და YouTube-ი რა და რატომაც არა მე მგონია რომ ძალიან ეფექტური იქნება არ მგონია რომ მან გადახდილი თანხა დაგენანოს და მე იფიქრო რომ ტყუილა გადავიხადეო რა აი მაგისი ალბათ ძალიან ცოტა შანსი თან მე მაგათი ონლაინ კურსი დავითრიე ხო და აი აი ძალიან სასარგებლო ინფორმაციები მივიღე მაგათგან და პრაქტიკის გარეშე აი უბრალოდ თეორიის მოსმენა არ მიყვარს. ამიტომ ვაკეთებდი ესეთ რაღაცას. ავიღებდი მაგალითად პირველ თემას. ხო. აი ძალიან ყურადღებით, ძალიან ყურადღებით მოუსმენდი, აი ყველაფერი რო გესმის და ყველაფერი რო ხუთი თითივით გაიგე მაგდონემდე, მერე გავაჩერებდი ამ კურსებს, წავიდოდი რამდენიმე დღე მაგ კონკრეტული რაღაცის პრაქტიკას გავდიოდი ჩემით. და ჭკვიანურია რომ საქართველოს ტრენერი ჭება, ხო? აი როგორ უნდა დაამუხრუჭვი, კი გიხსნია რომ ჯერ უნდა მოსრის, ასე ვთქვათ, ეს ლევერი და კი, ოდნავ შეაპარო ხისიერა. და იგრძნო ეს დაამუხრუჭება და მერე უკვე რამდენზეც გინდა უჭერ რა. თეორიულად ეს ყველაფერი ხო გასაგებია, მაგრამ პრაქტიკაშიც გასავლელია რა იმისთვის რომ გაგიჩნდეს. აი მაგას ვაკეთებდი რა. თეორია პრაქტიკის გარეშე ხო ნაყოფიერი ვერა. ხო დაი წარმოიდგინე რამხელა დროს იგებ და რამხელა ცოდნას ღებულობ ძალიან სწრაფად როცა ამას გიყვებიან იქვე ზიხარ და აკეთებ და მე თან თან პლუს ასევე ყავს ტიპი რომელიც მოყვება უკან სავარაუდოდ და გეუბნება რომ მაგას არ გეუბნებოდი ვაფშე სხვა რამეს გულის ხმოდი ეგრე არქნა ესექენი რა ძალიან მაგარია ლეგოსავით არის ერთმანეთში ჩასმული პრაქტიკა და თეორია ჩვენთანაც რო იყოს ეგეთი რაღაც რავი მისწრება იქნებოდა ალბათ კი კი აი ცოტა ისეთი ედვანს სკოლა არა მხოლოდ პარკინგის პირობებში დაბალ სიჩქარული აი ტრეკზერო იყვნენ ტიპები ვინც თანაც იღებ გაკვეთილებს და ხო იმიტომ ჩემს გული ხო პარკინგზე არ გესტება კი იქაც შეუძლებელია პარკინგზე რაც კეთდება ეგეც ძალიან სასარგებლოა
ბევრი მეს გასწავლის, მაგრამ პარკინგზე რასაც სწავლობ, ეგ არ არის საკმარისი ქუჩაში სასიარო. სუ სხვა რაღაც ხდება იქ. კი. ხო, თბილისი თან ძალიან თავისებური არის, თბილისის ქუჩაში სიარული ძალიან ინტუიციაზე და მაღაზე ბევრია დამოკიდებული რა. ეოა, ეს ტიპი ეხა მოხვევა საპირებს. ხო, თან ძირ არის ცოტა ქართველი თუ არ ხარ ძალიან რთული. აი, ცოტა უნდა უგებდე რა იმ ადამიანს, ადამიანურ დონეზე რა, რომ მიხვდე და ახლობით რა მოხდება რა. მაგიტო არის ხო, მე რო უცხოური ნომრები მაგრა უცნაურად დადიან და არასანდოები რუსული, უკრაინული ნომრები რა. აი, სხვათაშორის ბევრად მეტი მძღოლი გვითმობს. ხო, იწევა ვიდრე გვიჭრის. ბევრად, ბევრად და ვიდრე ადრე გვითმობდაც. ანუ მაგასთან შედარებითაც რა. კი, ეგრეა ნამდვილად. ხო, უკვე თუნდაც ის რო აი მოლოდინი არსებობს. და უმესი მადლობა მათ ამისთვის, რომ ვითვალისწინებენ და შემოდიან. ნამდვილად. კი, დაჟე აი გვეუბნები ხოლმე, მადლობა, ხა ისინი მაგათ არესმით, მაგრამ ის მაგ რა ჩვევასავით, რომ მადლობა, მადლობა, იმიტომ რომ დაახშირად ისიც მეფიქრება, რომ შეიძლება ამასაც მოტოყავს რა, მეც რო ზივა ხოლმე მანქანაზე, მე თვითონაც სადღაც ხმას რო გავიგო, გადავიწევი იქით რა და ალბათ ისინიც ფიქრობენ, რომ უეჭველი ამასაც მოტოყავსო რა. მას თუ არა მის ნაცნობს ან ახლობს, ახსენებს. იცის რომ ეგ კაია და არის highly appreciated, რომ კი ძალიან დიდი მადლობა, ვინც გზაზე იწევით. თარ არის ჩემი ენერგიის ესა დონე რა, energy level-ი ესეთი არ მაქვს. ხო, checkpoint-ები თქვათ რა. ხო. აი ესე იგი, თბილისიდან ასურეთი, რუსთავისკენ ასურეთი, ასურეთიდან გადაუხვიეთ, წალკაში არ წავედით და თეთრი წყაროსკენ გადაუხვიეთ, მარა კაი გზა არის დაახლოებით ალბათ 2-3 კილომეტრი, რო დამთავრდება უკან უნდა წამოხვიდე ისევ. აა, მანგლისისკენ და მოჭო. ხო, რო არ გავართულოთ. იქ არის მე გადასახოვი, რომ ან მანგლისისკენ აუხვევ მარჯვნივ, ან წინ წახვალ წალკისკენ და ჩვენ აუხვიეთ მარჯვნივ და ავედით მანგლისისკენ. ავედით მანგლისისკენ. მანგლისიდან დიდგორში არ გადაუხვიეთ და წამოვედით ორბეთისკენ. ორბეთიდან კოჯორში არ გადაუხვიეთ და წამოვედით წყნელისკენ და წყნეთიდან ულამაზესად ჩამოვგნდით თბილისში და მე ამოვედით კუსტვას. ძალიან დიდი მადლობა, მაგარი გამოცდილება გამოგვივიდა. შემდეგ შეხვედრამდე ისევ ან ვიდეოში ან ვიდეოს გარეშე მაგ საოცარ გზებზე. არხი გამოიწერეთ, ყველაფერს და ლაიქებს ნახევრად ძინავს. ეს იქნება ყველაზე მოძინებული ეპიზოდი ალბათ არხის ისტორიაში. წავედით, დროებით.